Ამთან კოკა-კოლასთან და ჩვენ არაჩვეულებრივ შეფებთან ერთად ვიწყებთ გადაცემას კულინარიული დუელი. ესე იგი დღეს შაბათია, ჩვენ სამზარეულოში ვართ და უნდა მოვიხმოთ ერთმანეთზე უკეთესი სტუმრები. გიორგი, მოგესალმები. სალამი. თამუნა, მოგესალმები. სახელი და დიდება თქვენ და სახელი და დიდება არაკლია იმ სტუმრებს, რომლებიც ახლა შემოგვეხვდებიან. Garda imisaro arachveulebrevi momgherlebi arian pirovnuli tisebebitats sruliad gamorcheuli khalki ai am sferoshi momgheralta kohortaze laparako qvelaze gamorcheuli khalki ertgulebit da lokaluri monatsebebit ertobliva dajildoebuli teatraluri kvarteti da am teatraluri kvartetis ori tsarmomadgeneli khols desakha umrat me minda studiashchi shemobrzandes oba shemokhmedeli tsepkhodzen ogesalmebi და ლაშა ღანირელი კერვალიძე. მოგესალმებით. გამარჯობა. ღანი იმერეთია შემოქმედი გურია, მაგრამ ამათი მეგობრობა რამ გაყო? როგორ ახარ ჩემო ლაშა? რა ვიცი, არ აგვიშავს თქვენ მაგრამ მოწვევით. მე ღანირელი ვარ, მაგრამ ვეცდები რომ სუბიექტური არ მიღალატო დღეს იცოდე, არ მიღალატო. ბეჩა, მარა კობა ხო იცი რა. მე მჯერა შენი. თავი არის კერძი იყოს გემრიელი. შევეცდები. დეიდა თამუნას და სიკეთეში გამოგზავნე. აი მაგის იმედი მაქვს რომ დაუჯერო და რაღაცები გამომივიდეს, არ ვიცი. თეატრალურ კვარტეტს წელს აქვს საიუბილეო წელი, ხო? შაშან ქონდა. წელს 18 წელი გასულა. წელს 18 და ორ წელიწადში 20. ორ წელიწადში სერიოზული ასაკია. თქვენ თვითონ ხართ 19-ისები, ხო? მე 39-ის წევრი. 39. ლაშა შე 37-ის წევრი. 37. მოდით ახლა გავიკეთოთ წინ საფხები. მივიდეთ ჩვენს არაჩვეულებრივ შეფებთან და ნელ-ნელა დავიწყოთ განცდა იმისა, რომ ჩვენ ვართ სამზარეულოში. მე მინდა შემოგთავაზოთ კოკა-კოლა კობა. ლაშა აიღეთ, შაქრიანი უშაქრო, მე შაქრიანს მოვსვავ ცოტას. სულ სხვა ენერგიას გაძლევს, როცა კოკა-კოლით იწყებ გადაცემის ჩაწერას. საოცრად გემრიელია ქართული კოკა-კოლა განსაკუთრებით. კოკა-კოლა ქართულ წყალზე დამზადებული შიშხათიანი არომატიზირებული. ჩემო ლაშა. ხო არ ნერვიულობ? რა არის ძი ნიკოლოზ? მე ძალიან მიყვარს სხვათა შორის რაღაცების კეთება. მაგრამ აი ესე ეთერში და ამდენი აყურებს წინაშე ცოტა სანერვიულო არის, მაგრამ გიორგის იმედი მაქვს და შოლა უფრო გიყვარს თუ კორკინელი? შოლა. ხანტრაპუცი უფრო გიყვარს თუ ყაჭიჭე? ხანტრაპუცი. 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 რა ნიშნია? რა არის გოგრის თესლი? არ ვიცი. და აქე წერეთლისაც ეძახია ბატონო. არ ვიცი. ხანტრაპუცი გოგრის თესლი ეძახი. ბანჯღალიას ვეძახი დღომი რო გამოცხება და რო ჩადგებაში. ხო, ეს ყველაზე მაგარი, ეგ ვიცი. გამომცხარი. გურულად რას ეძახით? არაფერი, გამხმარი ღომი. გამხმარი ღომი, აბანო. კარგი, მოკლედ ეხლა მე მინდა თხოვო კობას რომ ახადოს ჩვენ ჯამს სახურავი და ნახოთ რა არის ის ინგრედიენტი, რომლის მიხედვითაც კერძები უნდა მოამზადოთ. ალუბალი. დავახურო. სეზონის მარგალიტი. რას ეძახიან? ვისა რა ქვია? ქვიშნაბალი. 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 ეგრე ეძახიან გურიაშიც. ქვიშნაბალი, ხო? მიდი ახლა შენ თამუნასთან და კითხე ქვიშნაბალით რას მოამზადებ და შენ გიორგისთან დაეკითხე რა არის ის კერძი, რასაც ჩვენ დღეს აქ მივიღებთ ალუბლისგან მომზადებული. ჩვენ მოვამზადოთ ალუბლის სოუსით, სემიფრედა, ესეთი იტალიური ნახევრად გაყინული დესერტია. შეიძლება ითქვას, რომ სახში დამზადებული ნაყინია, ხო? და ეს შევკმაზოთ, შევაზაოთ სხვადასხვა თხილეულით, ფსტა გვაქვს, ქეშიუ გვაქვს და ალუბალი გვაქვს ჯემად ქცეული და იმით გავუკეთოთ რაღაცა სერვირება და ნახოთ ერთი როგორი კერძი გამოგვივა. ნახოთ. კრამბლი. ესეთი უნივერსალური რეცეპტია ნებისმიერი ხილისთვის, ძალიან ადვილი გასაკეთებელია და ვფიქრობ შენს რო გააკეთებ და გასინჯავ, მე მგონი სახშიც გააკეთებ, იმიტომ რომ ძალიან მარტივად კეთდება. ის არ გამიკეთებია და ზემოდან დაუდოთ ნაყინი, ეს გამოცხება, ზემოდან ანუ ქვემოდან იქნება თბილი, ცხელი, ზემოდან ცივი ნაყინით და კაი კონტრასტია. გადასარევი და ეს ნაღების გემოც და ბალის სიმჟავეც ძალიან კარგად ითამაშებს ერთად. კი ბატონო. ხანირში კრამბლს აკეთებ? ბაბუაჩენ ბაბუაჩენ მაგარი მოკლა შენ კრამბლი გადასცა. კი ბატონო. მოკლე. ჩემო ძვირფასო კობა და ლაშა, ეხლა უცბად გიხსნით ჩვენი გადაცემის წესებს. შეფები თქვენთან ახლოს არ მოდიან, მაგრამ მოხმარება და კარნახი შეუძლიათ. კობა, თუ შეხედე რომ მისი მოსვლა გარდაუვალია, შეფი დაკრავს იმ წითელ ღილაკს ხელს და მოდის, უბრალოდ ჩვენ 20 წუთის განმავლობაში უნდა მოასწრო კერძის გამზადება და თუ შეფი მოვიდა 1 წუთით, ის დრო გაორმაგებულად გაკლდება 20 წუთზე და ქცევა 18 წუთი, 19-ის ნაცვლად. ამიტომ ეცადეთ რომ არ მოვიდეს, მაგრამ თუ უნდა მოვიდეს, სხვა გზა არ არის. ეხლა რაკი თქვენ უკვე შეჯერდით რასაკეთებ, უნდა დავიწყო
ერთწუთიანი წამზომის ჩართვა, რადგან თქვენ წახვიდეთ ბაზარში, აგროჰაბის წვანე კალათები, აიღო და მოიტანოთ ის ინგრედიენტები, რასაც გიკარნახებს შენ გიორგი და შენ თამუნა. ყურადღებით უნდა მოусმინოთ და თუ ვერ მოასწარი ერთ წუთში ამ ინგრედიენტების მოტანა, სამწუხაროდ იმ ინგრედიენტის გარეშე მოგიწევს კერძის მომზადება, რომელსაც ვერ მოგიწევთ. მოდი, დატრიალდით. სიკეთე და სიყვარული ელასთან, ელასთან და კაია. აბა, 1, 2 და 3, მიდი. კობა, ლაიმი გვინდა ჩვენ, გვინდა ალუბალი პირველ რიგში, ალუბის კრამბს ვაკეთებთ. ალუბალი, ლაიმი, კალათაში აირჩალაგე. და მაცივიდან ავიღოთ. ერთი ლაიმი, პორტოხალი. აჰა. ეხა დავბურდეთ მაცი, მაცივართან. ლაიმი აიღეთ. ავიღოთ კვერცხი. მაშინ მაცივრე პროდუქტები ავიღოთ. არაქი. მაცივარში გვაქვს კვერცხი, ნაღები. ხო? კვერცხი, კარაქი, ნაყინი გვაქვს საყინულში, რომელსაც დავდებ ზემოდან. აჰა. კი ბატონო. საკმარისი თბილეული შაქარი მაგიდა. მე თორემ მე იყოს აბა არ გიდო. კი, ჩადე, ჩადე. არა, არა, ჩადე კალათაში და მე უკვე დავაბრუნებ. და მიკარო. ეხა გვინდა შვრის ფანტელი. აქ ხო. კი ბატონო. სახამებელი და ნუშის ფული. კობა მოიტანა, ნაღები, კვერცხი. პორტოხალი, ლაიმი. ყოჩა, ლაშა მოიტანა, შვრის ფანტელი, შაქარი, ნაყინი, კვერცხი, კარაქი. ეს რა არის? ნუშის ფქვილი. ეს სახამებელი გახავთ. ქვიშნაბალი, ქვიშნაბალი და ლაიმი. კი ბატონო. მოკლედ, მეგობრებო, ჩვენ უკვე შეგვიძლია ჩავხდოთ სამზომი და დავიწყოთ 20 წუთის ათვლა, რათა მოვამზადოთ ჩვენი გემრიელი კერძი. ყურადღება, ხალბატონებო და ბატონებო. სამზომი ჩართულია. შეგიძლიათ დაიწყოთ. სილა და გული გავაცალკავთ ერთმანეთისგან. თეთრ ჭურჭელში გვაქვს შაქარი. შაქარი ჩაყარეთ მან. პირდაპირ. კი, კი, პირდაპირ. და ეხა ეს თეთრი ჭურჭელიც და ეს გვერდზე დაიდგით და დავიწყოთ ესე. ორი კვერცხი ერთმანეთს მივარტყათ და სილა შაქარს შაქრის მხარეს. და კვერცხის გული იმ ჯამში ჩავაგდოთ თეთრ ჭურჭელში, ხო? აჰა, ხელად. აჰა, ნელა, ნელა. საკმარის, ის გადავაგდოთ იქით. აჰა, შვენი. მეორეც? კი ბატონო, გჭირდება ორი კვერცხის. დავაკეთებთ. სილა და 120 გრამი შაქარი. ჩვენ ახლა ვამზადებთ ბეზეს, ხო? სულ არსებობს სამი სახის ბეზე. ფრანგული, იტალიური და შვეიცარიული, ხო? შვეიცარულს ვამზადებთ ახლა, რომელიც ორთქზე უნდა დამუშავდეს, ის ბაქტერიები, რაც სილაშია, ორთქზე დამუშავდება 65 გრადუსამდე დავამუშავებთ. თერმომეტრი გვაქვს, ხო? ეს ბეზე არის ძალიან ესეთი პოპულარული კრემებში და დეკორებში, ხო? დამეთიურეთ. კი, სათქვეფით. ოღონდ ტემპერატურას მოვუმატოთ მანდ, ნახე? აჰა. ვა. 7-8. 9-ი 8 იყოს 7. კი ბატონო. ოღონდ არ ჩერდებით მუდმივი მორევით. აკვას ტემპერატურა. შეატყობთ რომ შაქარი ლღვება, უკვე თერმომეტრით გაზომვას ექნება აზრი, ხო? გასაგებია. აქტიურად ვურიოთ. რამდენზე დავიდეს? 60, 60 და 65. 60. არის 60? აბა მოურიეთ, მოურიეთ და 65-ზე ავიყვან. ესე იგი, ახლა უნდა ავიღოთ ჩვენი ალუბალი, დავაყაროთ ეს შაქარი და სახამებელი, ამოურიოთ თანაბრად ჩაყარე. აჰა. კაი, ეგ საკმარის იქნება. ახლა ავიღოთ შაქარი, ეს ცენტრიზდევს. და ახლობით 4 სუფრის კოვზი იქნება ჩვენი 100 გრამი. ჩვენ გვაქვს 1 კილო ალუბალი და 4 სუფრის კოვზს დაახლოებით იქნება 100-120 გრამი ჩვენი შაქარი. კაი. ამურიეს რომ სახამებელი და შაქარი ერთად გაიხსნას. იმიტომ რომ ახლა ეგრევე რო ჩაყარო, შეიძლება რაღაც ადგილას მეტი სახამებელი მოხდეს, რაღაც ადგილას არ მოხდეს შაქარი. ხო. ესე. მოაფქვიე ჩვენ ალუბალზე, ამურიე კოვზით. ეხლავე. და ეს ხილის ბაზა მზათა გვაქვს. ანუ ამ პროპორციით შეგიძლია ატმიდან დაწყებული, ჟოლოთი დამთავრებული. შეულებრად მოვაპოვო. კი, ნებისმიერ სხვადასხვა ხილი შეგიძლია გააკეთო და შეგიძლია აურიო ხილი კიდევაც, მაგალითად ატამი და ალუბალი. ის უფრო ტკბილია, ეს უფრო მჟავია. ხო, ნებისმიერ. ეს მოურიო. მოურიე. ჩვენიერი, ანუ ეცადე რომ თანაბრად ეს ჩვენი განაწილდეს, ჩვენი მიქსი. შრალი მიქსი და ეს უკვე გვაქვს ჩვენ საძირკველი ჩვენი დესერტის კრამბლის და ამას ვასხავთ ჩვენ თერმულ ჭურჭელში რომელიც შენ წინდებს ოვალური ხედავ? აი ეს ხო. ამით წავა ეს ღუმელში პირდაპირ. ჩავასხავ. ჩაყარე. ეცადე რომ მთლიანად ეს სახამებელი და ეს შაქარი გაყვეს, აი ესე. შვენიერი.
ხო, ეხლა აიღე ლაიმი, კაჭერი და უდნავ ესე მოაწურე ზემოდან. ალუბალს აქვს თავისი სიმჟავე, მაგრამ მე ყოველთვის ციტრუსის ნოტები მიყვარს და კიდე უფრო გემრიელს გახდი სამჩვენს. კი, მთლიანად მოაწურე. აი ესე, ერთი ორი სუფრის კოვზი გამოვა მაქსიმუმ. და ციტრუსის ნოტას შემოიტანს უფრო ესეთი კაი. პიკანტური გემო ექნება ძალიან. 62. კი ბატონო, კარგი. 63. დრო უკვე რომ მოუხსნათ, ხო? კი ბატონო. ძირზე მოუსვით ძალიან ფრთხილად. აი, სუწყარი არ ჩაყვეს. გადავიტანოთ ღრმა ჭურჭელში და უკვე მოვიდეთ აქ მიქსერთან და ამოვიყვანოთ ბეზზე. გადავასხეთ. კი, მან ჩავასხათ, ცოტა სწრაფად. თორის ცხელია და აცხელებს. აჰა, მშვენიერი. დავიწყოთ ახლა ბეზეს ამოყვანა. და მაღლა არაციეთ, ხო? ჩაყავით და ისე ჩახეთ. ვერ ჩაყავით, ფსკერს არ მოაშორეთ, ხო? მაღლა არავწეთ, თორე გავიწუწებით ყველა. აბა. აი ესე. ველოდებით ეს ფერ შეიცვლის. გათეთრდება, გამყარდება და მე დავუმატოთ უკვე სანელებლები. აჰა. მიქსერი ხო წერია? კი. ძალიან საინტერესო პროცესია. ხო. ვიღებთ თას, იგივე თას ვიყენებთ, ანუ მარტივა, მარტივად ძალიან. და ყრით მან დაახლოებით 100 გრამი ყველაფერი გჭირდება. გასაგები. ესე იგი, ვიწყებთ შვრიის ფანტელით. აი ერთი და იგივე რაოდენობის ყველაფერი გჭირდება. აი ესე. კაი, საკმარისია. მუშის ფანტელი, ორი სუფრის კოვზი ალბათ. ეს შეიძლება როგორც კოვზებით აიღო, ასევე სასწორით აწონო, მაგრამ ჩვენ ახლა რადგანაც შოუ გვაქვს და უცებ ვაკეთებთ, ასე რომ კოვზებით იქნება სრულიად მისაღები. ორი კოვზი. კი, ორი კოვზი ესეც. და ორი კოვზი ფქვილი. ეს და იგივე რაოდენობით რო იყოს ყველაფერი. სამი მშრალი ინგრედიენტი, რომელიც არის ნებისმიერი, ანუ პეჩენიის ბაზა. მაგრამ ეს რო გავამაგროთ, გჭირდება 1 კვერცხის გული და დაახლოებით 100 გრამი კარაქი. მე ეს ხელით უნდა ესე მოვზილოთ, რომ გამოგვივიდეს ეს პეჩენიის ცომი. შეიძლება მთლიანი კვერცხი გავუკეთო, მაგრამ ცილა უფრო ამაგრებს, გული ჯობია უფრო იქნება ესეთი ხაეროვანი. აი არა, უშო ცოტა რომ გაყვეს არაფერი არ უჭირს. აჰა. ჩააგდე. და 100 გრამი 100 გრამი კარაქი გვინდა. ეს კარაქი მისცემს იმ უფრო სიფაფუკეს. აჰა. და უფრო გემრიელს ხდის, ბოლებრივი აქვს ყველანაირ კარაქი და ცხიმი. ეხლა ჩვენ გვაქვს 400 გრამიანი შეკრა ხო? დაახლოებით 4 ნაწილად გაყავი თვალის ზომით. აი ეს იქნება 100 გრამი. ჩააგდე. ეხლა არის ბევრი ვარიანტი, მაგრამ ხელი ხო საუკეთესო ვარიანტია, რომ ეს ყველაფერი ხელით ესე მოზილო. ხო, აი ეს კარაქი იმაშკენი, ფქვილში ამოზილე და იმ შრალ მასაში. ხაშა როდეს მე გამოგიცხვია, ან კექსი, ან რამე. არა, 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 უბრალოდ კი მიყვარს ხოლმე, რაღაცებს კეთებ, მაგრამ აი ესი გამოსაცხობი რაღაცები არა. ეს იმდენად მარტივია, რომ ყოველთვის გააკეთებ და აუცილებლად გავასინჯებ ოჯახში. ბავშვებსაც უყურებ. ეზოში ალუბალი გაქვს, ხო? ხო, ეზოს ალუბალი დავკრიფე 2 დღის წინ და აი ალუბალით გავაკეთებ. მე საჭირო არ არის მაგის მოზელო, იმიტომ რომ ახლა უნდა ავიღოთ და ზემოდან მოვაფქვიოთ ესეთი რაღაც ქვების ეფექტი რო კონდეს, ხო, არ არის აუცილებელი რომ იყოს ერთნაირები. ზოგი წვრილი, ზოგი პატარა, ჩვენ ალუბალზე მოვაფქვიოთ ზემოდან და ეს შედის მე ღუმელში. მოდი მარილიც გავუკეთოთ ცოტას, იმიტომ რომ ყველა ტკბილეულს უხდება ცოტა მარილი. აქ ხო შაქარი? არა, არა. მაშინ ავიღოთ და 1-3 სუფრის კოვზი შაქარის დავამატოთ. აი ეს. 3-4 სუფრის კოვზი გავუკეთე. ოკეი, ახლა ისევე ხელით. კი, მარილიც, ბარე მარილიც. ხო, და ცოტა მარილიც. სად გოქვს? აგერი ბარდისფერი მარილი დააფქვი. ან ნებისმიერ ცომეულს და ტკბილეულს მარილი აუცილებლად უნდა გავუკეთო, იმიტომ რომ უფრო აგემრიელებს. ეყოფა? კიდე, კიდე, კიდე. ნახევარი პორტოხალი ჩავხეხოთ. როგორ ძრაფათ ატრიალი პორტოხალი ხელში? რომ თეთრნაწილამდე არ ჩავიდეთ, აი ესე. აი ესე, იმიტომ იქ სიმწარე აქვს. აჰა. მოკლედ ნახევარი პორტოხალი ცედრა გჭირდება ისევ ამ ჭურჭელში. რა კარგი სუნი გაუშვა. კი. ფორტოხლის ნოტა ძალიან უხდება სხვათა შორის. კარგი. ეხლა ლაიმი. ერთი ლაიმი სრულად ჩავხეხოთ. როგორც ხშირად დაატრიალეთ კობახელში. აჰა. თეთრ ნაწილამდე რო არ ჩავიდეთ, აი ეს. მე ვფიქრობ, რომ საკმარისია, ხო? ეხლა დანით ავიღოთ. ეყოფა? კი, კი, საკმარისია. კი ბატონო. დანა ავიღოთ, აი მწვანე დანით. და აქ ბეზესთან მოგვაქვს, აქ მოგვაქვს. ნახე, კობა, აქ ჩაცალე. აი ესე, რაც შეგინდა დარჩა. აი ესე, მშვენიერი.
და დაფაზები ამ დანით აიღეთ, რაც გვა გახეხილი და ჩავაგდოთ და ისევ გავაგრძელოთ ცოტა ხანი თქვეფა და მე ნაღებზე გადავიდეთ. აჰა, შენია. აჰა. ჩავრთოთ მიქსერი. როგორ ღანირულად აყრის შენ შემოგელი? ამას რა ქვია ეხა? შეკ შეკმაზული. შეკმაზული. ჩვენენაზე. ჩვენენაზე. ლაშა, კერძი ხო გვინდა რომ გემრიელი გამოვიდეს. რა თქმა უნდა. თუ სიმღერას მიაშველებ. აჰა, უფრო გემრიელი გამოვა. უფრო გემრიელი. აი რა დაატკბობს ახლა მაგას. გიორგი, შენ რა სიმღერა გესიამოვნები? რამე ქართული. რამე ქართული. რამე ქართული. კოკა-კოლას მოვსვავრო სახმოსიმები ჩავიცინე შენ. ძალიან კარგი მასა გამოგვივიდა. ეხლა ამ მასას ვაყრით ჩვენ ალუბალზე. აი ესევე როგორც არის, ესევე მოვაყარო. შეგიძლია ცოტა მსხვილებიც დატოვო ზემოდან, იმიტომ რომ უგემრიელესი იქნება, რომ მსხვილი ნაჭრებიც იქნება, ანუ აი ესეთი. ესე იგი, ისე არიან მობილიზებულები, რომ არ მისმენენ. აი ეგრეს დააყარე ზუსტად. 500 მილიგრამი ნახები გვაქვს. ნახევარი ჩაასხით, ნახევარი. 500 მილიგრამი. 500 მილიგრამი. ოღონდ აი 250 ჩავასხა და გავჩერდეთ და გეტყვით რატო ვაკეთებ მაგას. ჭურჭელიდან რო არ ამოესხას, რო შედედება და შესკლდება და არჩენი მერე დავამატოთ. ეხლა ეს იგივე მიქსერი ჩავყოთ მან. ოღონდ ეხლა მართლა არ ავწიოთ მაღლა, იმიტომ რომ ძალიან თხელია მასა. აი ესე. ჩავრთოთ რო შედედება და შესკლდება. დანარჩენი რაოდენობას დავუმატოთ შეგინდ, ხო? კი ბატონო. ხანუში, ცხენის წყალზე თებზაობდი თუ შაბწყალაზე? ცხენის წყალზე ახლოა ჩვენთან. წერას იწერდი თუ ღორჯოს? ღორჯოს ვიჭერდი ღელეში, პაპუკიას ღელეში, ბატონო, ჩემო. და წერას ვიჭერდი ცხენის წყალზე. ბავშობა შენ იქ გაატარე? ბავშობა იქ გავატარე ყოველ არდადეგებზე, რა თქმა უნდა, მე ხუთაისიდან წარმოშობით და შაბათი კვირა სულიქ ვიყავით და რა თქმა უნდა არდადეგებზეც სულიქ ვიყავით, იმიტომ რომ დედაჩემი მანჯგალაძეა და დედული იყო მაკეთ და კერვალიძეები რაჭიდან გახლავართ ბატონო, მაგრამ არაფერი არ აქვს რაჭაში. მაგრამ ჩემები, ესე იგი ბიძაჩემი და ბებიაჩემი ცხოვრობენ სოხუმში და ასევე სოხუმშიც დავდიოდი ხოლმე. შენ გენაცვალე, შენ ის ხოლღარ. ბოლო აი მესამე კლასში ვიყავი, ბოლოს რო ვიყავი სოხუმში და იმის შემდეგ. მაგრამ მაინც თვლი რომ ღანირელი. კი, კი და ისე მიყვარს იქაურობა და ჩემი მეგობრები, ჩემი უსაყვარლესი ადამიანები და მოვიკითხავ აქედან. სხვათა შორის ამ ერთი პატარა ღანირიდან არიან. ძალიან ბევრი. ეროსი მანჯგალაძე. კი ბატონო. ჯემალ ღაღანი. კი ბატონო. ბახტანგ ბალავაძე. კი ბატონო. მარიკა ლორთქიფანიძემ და გიგა ლორთქიფანიძემ სკოლა დაამთავრეს ღანირ კულაშის სკოლა. ნიკოლოზ ულუკიძე ბატონო აგერ. იქით იყოს. ჩემო ბატონო. ვინ არა? ქალბატონი ლია ელიავა, რომელიც ელიავა მინდორზე მისი შტო იქიდან არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კობა, ეხა დავიწყო ჩემოქმედებზე ჩამოთვლა. ჩემოქმედი არის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი სოფელი. ულამაზესი. ხო, მიდიხარ გომის მთაზე, ჩემოქმედი უნდა გაიარო. აუცილებლად უნდა გაიარო ჩემოქმედი და შეჩერდეთ უნდა ჩემოქმედი. შეჩერდე, ჩემოქმედი შეხედო და ახვიდე. რა თქმა უნდა. რითი არის შენი სოფელი გამორჩეული? ყველაფერი, მინდა თქვა. გამორჩეულია ჯერ იქიდან დავიწყოთ, რომ ჩემოქმედის ეპარქია ეს უძველესი. უდიდესი ტაძარი შემოქმედის მონასტერი, შემდეგ უამრავი მუზეუმებით, ბატონი ვარლამ სიმონიშვილის მუზეუმი მოიხსენებათ ყველამ იცის და იმ ხალხით, იმ არაჩვეულებრივი ხალხით, ვინც შემოქმედიდან იყვნენ ბატონო. ეხა ყველას თავისი სოფელი ურჩევნია. აი ჩვენი ოპერატორები სულ არიან ქსანი. გაგიგია ეგეთი სოფელი? როგორ არ გამიგია? ამათ თავიანთი სოფელი უყვართ ქსანი. კი ბატონო. თოლიებია, მტრედებია იმ სოფელში. შენ შემოქმედი კი. ნიკოლო, ხათაშორის ვიჯდები შემოქმედზე და აი გურიაზე საერთოდ და მიწმეთ. თუ მართლა სიძლობა იციან, კარგი. საოცარი, საოცარი. მე არ ყოფილვარ სამწუხაროდ. რაჯობია კობასთან ჩასვლას და იქ ბატონო ბჟუში ბანაობას და ბჟუში მდინარე ბჟუშა საოცარი ადგილია, საოცარი რა. ოღონდ აგვისტომდე ვერ ჩახვალთ. კი, აგვისტომდე ვერ ჩახვალთ, ცივია. იუმორი, რომელი იუმორი? ღანირში რო ჩადიხარ, იქ უფრო იუმორია თუ? ნუ მე როგორც ყველგან არის იუმორი, მაგრამ გურიას დავაწინაურებ, იმიტომ რომ გურული იუმორი მოგეხსენებათ, ყველაზე სწრაფია, ყველაზე ჯანსაღია და გახსენდება რამე უცბად, რომ აი გურული იუმორის მახასიათებელი რომ მოგვიყვე რამე, აი რითი გამო უამრავი რაღაცა მახსენდება, აი მაგალითად გურულებზე ყველაზე მაგარი ის არის, რომ კითხვაზე კითხვით გასუხობენ. ხო, მაგალითად. რაშობი? რაშობი? დავახარ. როის ჩამოი, როის მიხვალ? იმ წუთში კითხვა. არო ეკითხები, როგორ ახარ, რა ვქნა? იქეთ იგეთ გეკითხება. შენგანელის პასუხს. შენგანელის პასუხს. რაშვები, რა ვქნა? იქეთ გეკითხება, რა უნდა ვქნაო? ობა, რა ლამაზად მუშაობს
ჩვენი გოგოფაცია ეაუდელა და ნანინავდა. ესეც უხდება საწმის კეთებას, სხვანაირად არ შეიძლება. ფაციას ეხა თამ უნდა მუშაობს და ფაცია უნდა ვთქვათ, მოდი გადავაკეთოთ. კი ბატონო. რამაზადა მუშაობს ჩვენი გოგო თამუნა დეაუდელა და ნანინავდა. გიორგის რუეცხინა. გიორგიზე რამაზად მუშაობს. დაუმარჯოსე, ხო? ეხლა რა ვქნათ, არ პირდაპირ არ შეურიათ, ცოტა გადმოვიტანოთ, ეს ცოტა გადმოვიტანოთ, აი მესამედი დაახლოებით, უფრო მეტი, მესამედი. ეს სულ ერთმანეთს უნდა შეურიათ, ერთმანეთს არის. ეს აურიე. ამითივე. კი, ამითივე. ის გაითავისუფლეთ ხელი კარგად მოკი, აი ესე, ეს ლიმონი ყველაფერი რა გაი. დავამატოთ კიდე. რა კარგი რაღაცა გამოდის. დავამატოთ ნაღები, სუ დავამატოთ ეგნარები, სუ მაგისია. სუ ჩაუშვათ. მე დავიწყოთ უკვე აწყობა, ხო? გემრიელად ჩაუშვათ აქ ეს ნაღები. შვენიერი. ისე ეს რა მაგარი რამე მოიგონეს, აბერე არ ჩება ფაქტიურად. კი, ეს საკონტრო შპატულა. ბავშვობაში რო გიყვარდა ხოლმე ეს. აღარ ჩება ის, აი ეს. ის აღარ ჩება. კი, ეგ რო ყოფილიყო ჩვენ ბავშვობაში. კარგი, ამით ვურებთ, ხო? ამით ვურებთ. უკვე მიქსერით აღარ ვურებთ, იმიტომ რომ საშიშროება იმის რომ აიჭრას, რაღაცა ზედმეტი მოუვიდეს. მეზობლები რომ გავწუწოთ. ხო, ესეც არის ბოლო, აი ძირში კა, აი ესე გემრიელად ამოვურიოთ და ეხა ჩვენ გვაქვს მაგიდაზე ფსტა, რომელიც უნდა დავკეპოთ და ეს ფსტა სულ შეურიოთ ჩვენ სემიფრედას მასას. კი. კი. ჩავნაყოთ როდინში. ვა, სემიფრედო როდინში დანაყული ფსტით, საინტერესო. აი ესე. აი, ქართული რაღაცები შეურიოთ. კი, აბარა, შვენიერი, კარგი გამოსავალია. აი, სოფელში მახსენდა ეს ნიურის, ნიურის ნახკინძის და ნიურის ნაყო. აი, სუნი მახსოვს სხვათა შორის. კი. აი, განირელი კაცი. და ჩამოვიდა სტუმარი. კი ბატონო. მიდის. ჩვენთან ეზო სოფლებში დიდი მაძილია. კი ბატონო, შორს არის, შორს არის. ის მოდი, რაზე ფიქრობს? აი, მიდის, ის მოდის. აი, ხა მე გეტყვი, რაზე ფიქრობს? პირველ რიგში ხო იცის რა ოჯახშიც შედის. ეხა მე ბებია ჩემიდან გამომდინარე ვამბობ, ჩემი ლილი ბებია ძალიან მიყვარდა მაგას ვენაცვალე და პირველ რიგში სტუმარი რომ მოგვივიდო და ლილის ვერ ნახავდი. იმიტომ რომ უკვე გასული იყო, ცომს ამზადებდა. კარგი დიდი ქვის კეცი ქონდა, დიდი, აი დიდი, აი ესეთი კარგი გემრიელი და ну имазе გადატრიალებული რომ ბუხაში ხო რა თქმა უნდა იქვე ჭადებისთვის კეცები მომზადებული და იწებდა ამ ყველაფერს. მე ბაბუა სანამ ცოცხალი იყო კიდე ბაბუს ეუნებოდა რომ იქ ქათამი უნდა დაეჭირა რაღაცები რაღაცები და მიდიოდა მზადება რომ სტუმარს დავხვედროდით გემრიელად და კარგად. სხვათა შორის ღანირი არის სოფელი სადაც დიასახლისებს ორი წინსაფარი აქვს. საგარეო და საშინ სტუმარი რომ მოდის სიდაწის საფასესინე და საგარეო საგარეო მაგრამ წისაფრის გარაში არ შეიძლება არა და თავსაფარი ქალისინდის. კარგი, მოდით ახლა ჩვენ ნელ-ნელა რეკლამას დავუთმოთ დრო და რეკლამის შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი. დაგველოდეთ წინ ძალიან საინტერესო დესერტები გველოდეთ. მრავალ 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 ჟამიერ ჟამიერ მრავალ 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 ჟამიერ ჟამიერ მრავალ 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 ჟამიერ მრავალ შენგენაცვალე გათბა გული უგემურიც გემრიელად მომეჩვენება. ბოლო დეტალები მიყავს შემკობას ბოლოს. ეხლავე ბატონო იაკობ ხوار მოგეხმაროთ. არა ბატონო, იქეთ ხوار მოგეხმაროთ. სხვათა შორის ბრიტანელებს აქვთ ესეთი გამოთქმა cherry on top და ზუსტად ჩვენ ამას ვაკეთებთ. cherry, ანუ ალუბალი ბოლოში დასასრულის გარო მიდიან ხოლმე. ეხა ეს იტალიურია. არა ჩვეულებრივად ამისნა ჩემმა ოქროს გოგომ. მადლობა. ეს ფასრულებთ, ხო? გარგრის ჩირი, ზემოდან ბოლო დეტალად, ალუბა, ალუბალი თავისივე ყუნწებით და სულ რამოდენიმე წუთით მაცივარი. თხილეული გვაქვს მანდ, ნახე, აი აი ეს. შუაში მოვაყაროთ, სურაც მანდ არის, სუმანდ უნდა მოვაყაროთ. შუაში. კი, არის სიგრძეზე. აი ეს.
ორ ცხობილები გვაქვს, ესე ალაგ-ალაგ ჩავარჭოთ. სუმან ჩავარჭოთ, თუ არ დაწყდეს ეცად, აი ეს. აი ეს, ძალიან ღრმად არის ეს, ნაპირს, აი ეს. ეხა ალუბალი, 5-6 ალუბალი, ან 4. თანამედროვე ყოფაში. მე მგონია, ვინც ჩამოსულა უმეტესობა თქვენ ამ ღერს დაასწრებია და მოусმენია, ხო, დაწყებული მონიკა ბელუჩით, დამთავრებული ვინარა, კრის ბოტი და ნიკოლას კეიჯი. ხო, მონიკა ბელუჩიზე მოუყვები ორ წამიას კობას და მაგის ურთიერთობას. მოუყვები მონიკა ბელუჩი. ესე იგი, ნუ პირველ რიგში ხო ძალიან მოეწონა სულიკო სიმღერეთ კიდე სხვა სიმღერებიც, მაგრამ რაღაც განსაკუთრებულად როგორც ყველა მსხვერპლს გულზე მოხვდა ეთყობა რა და არ ვიცი რა იყო დაიმახსოვრა კობა თუ ეს რაღაც დამახასიათებელი არწივივით შეხედულება და რომ მორჩა ყველაფერი მიზება მოსმინე მესმის მიზება მორჩა და რაღაც ცოტა და ორი ჭიქა რაღაც ხო რა თქმა უნდა და ბიჭო ვერ ვნახულობთ მონიკას რა მონიკ და კობას და ვერც კობას დიდო და თან უნდა მიმღეროთ გაიგე და ნუ ეხა მე ცოტა ისე ვარ ხომ დარბი ვარ ყოველთვის ორგანიზაციული საკითხებში და ვეძებ კობა ის ქართული ფილმი რო არის ხო ეს დამუნიას რო ეძებენ სულ და ხედავ კობას ეს თავი თავზე მიდებული მონიკას და კობას ეს სელფს იღებენ რა და მოკლედ იმის შემდეგ ერთი კვირა ხო საერთოდ ოთახიდან არ გამოსულა კობა თუ მონიკა ხო ეს და რა თქმა უნდა თავიც არ დაუბანია რომ იქნება ცოტა ხანი ეს სურნელი შემჩესა კობა რომიადე მონიკას თავი ერთი კვირა არ დამიბანია თავი არ დაგიბანია მაგრამ რას ფიქრობდი ისუთები ну რა ვიცი აბა ბავშვობაში ესე მიყვარდა ეგ ქალი მსახიობო ულამაზესი არსება რომელიც მთელი ცხოვრება მინდოდა რომ ცოტა ვენახა ლაივში ესე ვთქვა ცოტ და ფიქრი ну ეხა ცოდვა გამხედრა ჯოგი არაუშავს მარტო მონიკა გამოირჩეოდა თუ ну დანარჩენი ხე უმეტესობა მამაკაცები იყვნენ და ხი ქართული ხა სიმღერა ყველას მოწონს მაგრამ ну რაღაცა მონიკასთან ხო იცი ბიჭებს ხანაერი ხო ასოციირებები გვაქვს კი ვაშა რა მითხარ იცი ყველაზე დიდი აღფრთოვანება რომელ უცხოელ ვარშავისთვის შეგიმჩნევია ქართულ სიმღერებს რა არის იცი აღსაღნიშნავი იყო ერიკა ბადუ სხვათაშორისის მუსიკოსია და ძალიან ის ну ქართულ სიმღერას აქვს საერთოდ ისეთი ემოცია ესეთი ჰარმონია რო არ არსებობს მუსიკოსი სხვათაშორის ნეკასთან ერთად შევხვდით ერიკა ბადუს კი და მოვიკითხოთ აქედან ჩვენ უსაყვარლეს ადამიანს და აი მან თან რა იყო იცი მაინც ესეთი მუსიკოსისთვის უფრო ახლო იყო ეს ყველაფერი და თვითონაც ჩაერთო სიმღერაში და რაღაცა ის ძალიან ისეთი გამოვიდა და მართლა ალბათ ერიკას ძალიან ისე ახლოს მიიღო უფრო და უფრო მიხვდა თუ რაში იყო საქმე სიმღერას რაც ეხება რა კი ბატონო სხვათაშორის უნდა უთხრა ჩვენს მაყურებელს რომ აი ხა მე უნდა შემოგთავაზოთ გლიასე რომელსაც აგროჰაბი გვთავაზობს ხოლმე და ეს გლიასი არის ნედლის ძისგან დამზადებული ჩემო ლაშა ესეთი თხელი აი ძველი გლიასეს გემო თუ გენატრება ამაში შეგიძლია ცოტა კენკრა გაურიო დააბლენდერო და მიირთვა და ბედნიერად იცხო ნახინის გემოში გლიასე რომელსაც გაგატანთ სახში მაგლიასესთან ერთად კიდე სხვა კარგი მადლობა გეგმებზე მინდა კითხვა აი მთავრდება პანდემია და რა ასაპირებთ და რისთვის ღმერთმა დაამთავროს ეს პანდემია რა ნუ პანდემიის პერიოდშიც არ გავჩერებულ ვართ მუშაობდით სტუდიაში მუშაობდით ონლაინაც იყო ესეთი სიტუაციაც, ну, მთლიანად დაკეტილი რო იყო ყველაფერი და სრული ლოკდაუნი, მაშინ მუშაობდით ესე, მაგრამ ну, იყო იდეები, შენც მუშაობდი ჩვენთან ერთად. კი ბატონო, ბევრი კაი და ამბავი და ну, ეხა რაღაც შვება ვიგრძენით უფრო და უფრო რაღაცეები ხდება და ამიტომ არ ჩერდები და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ სიახლეები შევთავაზოთ ჩვენს მსმენელს და ეხლაც ამ გადაცემის ჩაწერის შემდეგ მივდივართ სტუდიაში, რომ ახალი სიმღერა ჩავწეროთ. მე რატომ მიყვარს ეს ხალხი, იცით, ვიფას ტელემაყურებლებო? აი, ამ ადამიანებისათვის თავი არის შემოქმედება, პროფესიული ზრდა და დამოკიდებულებები. აი, იციან სად როკიციც და კიცმაცურის, ამიტომ აი, მეგობრობ ამ ხალხთან, იმიტომ რომ ესენი არიან ყველაზე მაგარი პიროვნული თვისებები დაჯოდებული ვოკალურთან ერთად და ეგეთი რამე იშვიათია. ლაშა ხო განაცხადე. ერთად ცხოვრობთ თვით, ხო? ამ ჭერიანობის დროს. კი, კი, აი ესე დაემთხვა, რომ ესე იგი წინა წელს მარტში რომ დაიკეტა ყველაფერი აღმოსავლეთ ბაკურიანში ერთად ოჯახებით. და როგორ იყო, იცი ჩვენ 4-ვე? ჩვენ გასტროლებზე მოგვიწია წასვლა. აი ბოლო გასტროლი იყო დუბაიში ვიყავით მეგობართან ერთად და ოჯახები ყავდა ბაკურიანში გაშვებული. თქვენ დუბაიში, ოჯახები ბაკურიანში. და აი ზუსტად მოვასწარით რომ მე რო ჩამოვედი თუ არა მეორე დღიდან დაიკეტა უკვე ყველანაირი ფრენები და
ჩვენ რა თქმა უნდა მოგვიწია 10 დღე სახლის პირობებში გაჩერება სანამ ოჯახებს ნახავთ, მაგრამ აი უკვე ჩავედით ყველანი ჩვენც 4-იანი ბაკურიანში და მთელი ერთი თვე ოჯახებთან ერთად მოკლედ აი რაც აი 17 წლის მანძილზე ოჯახს არ მოსიყვარულები ხარ. აი ისე მოვესიყვარულეთ და მოვეფერეთ ერთმანეთს და ძალიან ბევრი რამოდენიმე პროექტი გავაკეთეთ იქვე. ვიდეო პროექტები მაშინ როგორც იყო იგივე დარჩის სახში იყო თუ რაღაც ჩვენი ახალი სიმღერის პრემიერაც გავაკეთეთ იმ რაც შევძელით სტუდია იქ არ იყო არაფერი და ესე სელფის კამერები დავდექით და გადავიღეთ და ძალიან კარგი გამოვიდა ეს სიმღერაც ვერ მოხერხდა დღეს შესრულება თქვენთან მაგრამ არა უშავს ისე ჩვენთან ამღერი გვაქვს კი ავტოგრაფში კი ბატონო ეხა ჩვენ ვუმღერეთ თამუნას. ხო. ვუმღერეთ მაყურებელს. და რა შეგვიძლია გიორგის რო ვუმღეროთ, რომ ნახე, შეხედე, სემლი მოწყენილიო. გაუმარჯოს ამკაცს. გაუმარჯოს გიორგის. გაუმარჯოს, გაუმარჯოს ჩვენს გიორგის, გაუმარჯოს, გაუმარჯოს, გაუმარჯოს ჩვენს გიორგის, გაუმარჯოს. გიორგი, თქვენს გაგიმართოთ ჩემთან ერთად. აცი, ვინ წაგებს და მოიგებს ასული ერთია მაგ. მე მაინც იმედი მაქვს ღანირის. ღანირი, კი შეგინე, მაგრამ ლაშა. იცის ღმერთმა და თამუნამ და გიორგი რო გასინჯავ, მერე ვიღებ გადაწყვეტილი. კი ბატონო. რა, მაგრამ შენს გასინჯავ. აი ესეთი ობიექტური რო ხარ, იმიტომ უყარხარ მთელს ერს. შენ გენაცალე, დაგიტომ და ნიკოლოს, ხათაშორის ერთი წმინდა რო თქვა თუ გვაქვს დრო ამისი. ძალიან დიდი სურვილი გვაქვს შენ სამომავლო გეგმებზე ისაუბრე და ის პროექტი რაც ჩვენ მქონდა ბიჭებს აქემღერება გულს შენ არერთხელ მიიღე მონაწილეობა ქუთაისშიც იყავი წამოსული ეკა მამალაძის და ჩვენი კონცერტი იყო აი ძალიან გვინდა რომ საქმე მოქმედო კონცერტი ეს აქცია გაგრძელდეს და მითუმეტეს ახლა მინისტრმა გამოაცხადა ესტრადა რეგიონებში და მიიღეთ ამ კონკურსში მონაწილეობა იმედი გვაქვს რომ ეს ამას გავაკეთებთ პოპულარული ქართული სიმღერებით ვიაროთ რეგიონ რეგიონ მე ვილაპარაკებ თქვენი იმღერე სიამოვნებით დავწერთ პროექტს ბატონო და ბაშა ამოვიღოთ ჩვენი კრამბლი ფრთხილად ცხელია მოვათავსოთ დაფაზე და გადავიდეთ სერვირებაზე ამ ხელა იმით არ დავდოთ და პატარა პორცია გავაკეთოთ აი ესე შვენიერი ზემოდან ოქროსფერი უნდა იყოს უფ შვენიერი ნახოთ კრამბლი ესე იგი ეხლა კოუზი და ეცადე რომ კრამბლი ზემოდან იყოს და ალუბალი ქვემოდან ხო როგორც არის ისე ამოვიღოთ და იმ ჩვენ პატარა თასში მოვათავსოთ კი ბატონო აბა მიდი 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 ამოიღე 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 ტეტა ტეტა რახმები ამოუშვა აი ესე ნაპირებიდან გაბედულად ნაპირებიდან ესე კიდე ეს ასე ისა ჩაკაპული ვით უნდა იჭამოს კი აი ესეთი ესეთი სახლური უხეში უხეში შესახედავია მაგრამ გემოზე არა ჩაულებრივი იქნება აი ესე ლაშა ახლა აი ერთი ნაყინის კოუზი და შუაში მოათავს აქვს მნიშვნელობა რისი იქნება ნაყინი. ვანილის სასურველი რო იყოს, იმიტომ რომ ვანილი ესეთიან უფრო ნეიტრალური და ამ სიმჟავეს დაამრგვალებს და არ გინდა შოკოლადის არ მოუხდება და არც თქვათ იმის. თუმცა თუ გინდა შოკოლადის. აბა ხე წყალი აგერ არის კლიმაში? ბაშე ახლა ამას დღესაღამოს გააკეთებ სახლში. აუცილებლად. ისე შეერაგითხა. დაიმახსოვრე. აქედან ერთი რჩევა, ცხელ წყალში უნდა ამოვიღოთ ნაყინის ამოსაღები, თუ გვინდა რომ ზუსტი ფორმა კონდეს ნაყინს, ოღონდ ნაყინი კარგი გაყინული უნდა იყოს. და ნელ-ნელად ზვიფასო ტელემაყურებლებო, უკვე შეგვიძლია ყველაზე მნიშვნელობა. ორი ნაბიჯით უკან დაიწიონ, რათა კერც მისცენ თავისუფლება. გიორგის თხოვ რომ მობრძანდეს. კერძმა არ ინერვიულოს. კერძმა არ ინერვიულოს, კოკაკოლით გაინეიტრალოს, გემო მეც გავინეიტრალებ ჩვენი. მეგობარი კოკაკოლა და დაიწყე. ცხელი დაიწყე. ცხელი თვიწყებთ? როგორც შენ გინდა, ოღონდ ცხელი ცივით ყველაფერი. ობიექტურობის იმედი მაქვს, რომელი უფრო გემრიელია? მე საერთალუბალი მიყვარს. ნიკოლოს, ჩვენს გაგვასინჯებთ, ხო? აბა, რა არის ლაშა? ჩვენს გაგვასინჯებთ. რა საკვირველია, გიორგი ეხლა გასინჯავს? და უგემრიელეს. კი ბატონო. ეხლა მოდი. მართლაც ისეთია, მაგრამ აქ ხელები ამიწევია, იმიტომ რომ ტექნოლოგიის პიკია პროსტო. ეგეთი თან ვიზუალური. უბრალოდ ტექნოლოგიის პიკია აქ მართლაც რომ აქვე? აქვე. შიგვე. ორცხებელაც მეყავ. ამ ზემოდან. ჩერი ან ტოპ. ჩერი გვაქვს, მოყვა.
კი, ჩერი არის. დაგვნებდით? მოლტობენე. ძალიან კაი. ძალიან კაი. ნამდვილი სამი ფრედო. გიორგის განწყობა გასაგებია, იხრები აკეთაკეთებისკენ. დაიცა ჩემი განწყობა. დედა, თუ აღარ დატოვე, ჩვენ ვეღარ გავსინჯო. რა ასე ვერ გასინჯო, რამდენია ნახე. შეგარგოს გამძლება. გამჩენმა. ლაშა, მიდი. კობა, მიდი. ორივე სინჯავთ ჯერ ლაშას კერცს. ერთ დღეს ერთი მიირთით, მეორე დღეს მეორე მიირთით. მერთან მოგცეთ საშუალება, რომ გააკეთოთ ყოველ დღე. ალუბალი დარგო. ივლისია. მაგრამ ობიექტურობა ხო არის? კი, რა თქმა უნდა. ნუ აი საოცარი გემო. კაი, თქვენ მოიფიქრეთ ეხლა გადაცემას რა სიმღერით ვამთავრებთ, მე დავაგემოვნე. აბა, ვითი დავამთავროთ გადაცემა რა სიმღერით? ვენიერი შეიძლება ოდნავ კიდე მოხრუკუნებული ყო? კი, შეიძლება და კი. ზედაფენა? აბა, ეს არ დამიტოვა, აი ეს. სადა გვაქვს დრო? მოდი გაზაფხულო, მოდი სიყვარულო. დრო არ არის, დრო. გამირლები სულ გამარჯვებულები. დაიმარჯოს კობა. აუცილებლად. გილოცავთ, გილოცავთ. სამუნა გილოცავთ. გიორგი გილოცავთ. მადლობა, მადლობა, გიორგი. ეს არაჩვეულებრივი აგროჰაბის ყველი ღვინო, შაშხი, სხვათაშორის აგროჰაბში რომ მიდიხარ და ლორი ძეხვი გინდა შეიძინო, იქვე ვიტრინაში შენ თვალწინ გეუბნებიან, აი ხორცსა იღებენ ეკოლოგიურად სუფთა მრავალ ექსპერტ გავლილ შემოწმებულ ხორცს და თამამად შეგილე შენშულებსაც აჭამო. დიდი მადლობა თქვენ. კობა გილოცავ. დიდი მადლობა თამუნას, გიორგის, დიდი მადლობა ჩვენს მეგობრებს აგროჰაბს და კოკაკოლას და ჩვენ ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით აი ამ სიმღერით. კობა, რა ვიმღეროთ? რამე მოიფიქროთ, და თაცმინდიდან საქართველოს. თაცმინდიდან საქართველოს, თეს გავხედავ ჯორფლიას, ჩემ სამშობლოს ქვეყანაზე სამშობლო არ ჯობია. თაცმინდიდან საქართველოს, თეს გავხედავ ჯორფლიას, ჩემ სამშობლოს ქვეყანაზე სამშობლო არ ჯობია. Yeah.